სულ რაღაც 2 დღის წინ ქეთევან კავკასიას მხარდაჭერით უკრაინული ბიზნესპროექტი ფიუჩერ ბეიკერი საზეიმოდ გაიხსნა ღონისძიებაზე. ქეთევან კავკასიამ საზოგადოებას ფიუჩერ ბეიკერის დამფუძნებელი ალიონა ოსტაპჩუკი გააცნო, უკრაინელი ქალი, რომელმაც თბილისში საკუთარი საცხობი და საკონდიტრო სკოლა გახსნა. ალიონა ოსტაპჩუკის ბიზნეს იდეა სრულად ქეთევან კავკასიას მიერ არის მხარდაჭერილი პროექტის უკრაინელი ტოლვილების მხარდაჭერა მათი ჰუმანიტარული საჭიროებების დასაკმაყოფილებლად ფარგლებში. ამ პროექტმა ალიონას მსგავსად ძალიან ბევრ უკრაინელ მოქალაქეს საქართველოში ბიზნესის დაწყებისა და მისი განვითარების შესაძლებლობა მისცა. მათი ბიზნეს იდეების მხარდაჭერას კვლავ აქტიურად განაგრძობს ქეთევან კავკასია და ქეთევან ხაჩიძე, ქეთევან კავკასიას აღმასრულებელი დირექტორი არის ჩვენთან ერთად და თემაზე საუბარს ახლა მასთან განვაგრძობთ. მოგესალმებით. გამარჯობა. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ თავდაპირველად ამ უახლესი ამბით, ფიუჩერ ბეიკერით. გაგოცანით ჩვენს ალიონა ოსტაპჩუკი. ფიუჩერ ბეიკერი არის ერთ-ერთი იმ 35 ბიზნეს იდეისგან, რომელსაც ქეთევან კავკასიამ დაუჭირა მხარი. მთლიანობაში ქეთევან გეგმავს 50-ზე მეტი ბიზნეს ინიციატივის დაფინანსებას. ძირითადად აქ არის ფინანსური მხარდაჭერა მივიღეთ ქეთევან ამერიკისგან და მათ შორის ამერიკელი ხალხისგან და ასევე გერმანიის მთავრობისგან გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით. რაც შეეხება ჩვენს გეგმებს და რას ვაფინანსებ და რას ვაკეთებთ, ბეიკერი არის ერთ-ერთი, როგორც გითხარით, იმ სხვადასხვა და მრავალფეროვანი ბიზნეს იდეებისგან და პროექტებისგან, რომელსაც ჩვენ უჭერთ მხარს და არის კიდევ გაშლილი მთელი საქართველოს მასშტაბით. აი სანამ სხვა პროექტებზე გადავალთ, აი კონკრეტულად ამაზე, ახალი ბიზნესი გაჩნდა და მაინც გვინდა რომ მოვიკითხოთ ამბები. რა ინვესტიციით გაიხსნა და რა იყო თქვენი წილი მათ მხარდაჭერაში თუ დაფინანსებაში? ეს არის მცირე ბიზნეს ინიციატივები, საშუალოდ არის 5000-დან 8000 დოლარამდე და მსგავსი საშუალო დაფინანსებით შევიდა კი ასე ვთქვათ ინვესტიციით და საგრანტო მონაწილეობით, თუმცა მნიშვნელოვანია რომ უკრაინელი ქალები და ასევე აპლიკანტები თვითონვე ახდენენ თანამონაწილეობით თავის საკუთარი რესურსების მობილიზებას და ჩადებას. და ეს მნიშვნელოვანია იმ კუთხით რომ ერთი შეხედვით შეიძლება იფიქროთ რა შეიძლება გაკეთდეს 5000 დოლარიდან 8000 დოლარი. თუმცა ჩვენ რაც ნახეთ, თუ გაქვს კარგი იდეა, თუ გაქვს мотиваცია, რეალურად შეიძლება ბიზნესის დაწყება და პატარა ბიზნესის კეთება. სწორედ გაწერილ ბიზნეს გეგმას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რას თავაზობს ახლა მომხმარებელს ეს ახალი საკონდიტრო და რამდენ ადამიანს ასაქმებს და სად მდებარეობს ასე? პატარა ბიზნეს ინფორმაცია რომ მოგვაწერო. კი, ალიონას ბიზნესი მდებარეობს საბურთალოზე, შემდეგ ვაჟა-ფშაველას პარალელურ ქუჩაზე, შემიძლია მოგაწოდოთ უკვე შემდეგ უკვე დეტალები და წერილობით გააცნოთ. ვერ გეტყვით ზუსტად ქუჩას, ხო მისამართი ზუსტად არ მახსოვს და არასწორო ინფორმაციაზე რო არ გაგიყვანოთ. საბურთალოზე ვაჟა-ფშაველას მიმდებარე ტერიტორიაზე თუ არ ცნობი 74 არის, მაგრამ დაგიზუსტოთ ამ ინფორმაციას. რაც შეეხება თვითონ ამ ბიზნესს, ალიონას თავაზობს კიევურ ტორტებს და კიევურ ნამცხრებს, მაგრამ ასევე თავაზობს მასტერკლასებს ძირითადად ახალგაზრდა გოგონებს, მათ შორის როგორც უკრაინელებს, ასევე ქართველებს და ასწავლის როგორ შეიძლება ასეთი გემრიელი და ლამაზი ნამცხრების ცხობა და ასევე აპირებს რომ მოზარდებისთვისაც გააკეთოს მსგავსი კურსები და ჩვენ ვცდილობთ ხარი დაუჭიროთ ალიონას, მათ შორის გავარცხოთ ინფორმაცია და მივაწოდოთ ინფორმაცია დიპლომატებს, საერთაშორისო ორგანიზაციაში დასაქმებულ ადამიანებს, იმიტომ რომ ერთგვარი მხარდაჭერის და მხარდაჭერა და мотиваცია მივცეთ ალიონას. საინტერესო ის იყო რომ ალიონას არ ვიცი როგორ მოახერხა, მაგრამ ხელი ჰქონდა მოტეხილი გახსნაზე და მარცხენა ხელი ჰქონდა მოტეხილი და გიფსში ჩასმული და მარჯვენა ხელით მაინც შეძლო ტორტების გამოცხადა და ტორტების დეკორაცია ჩვენ და დემონსტრაციის. როგორი ასორტიმენტი აქვს? ძირითადად მაინც კიევურ ტორტებზეა ორიენტირებული თუ სხვა შეთავაზებებიც დახვდებათ მომხმარებელს? ძირითადად კიევური ტორტები იყო, თუმცა იქ იყო კიდე სხვა ნამცხრები, რომლებიც მე რა თქმა უნდა არა ვარ კონდიტერი და ვერ აღვწერ კონკრეტულად რა იყო, მაგრამ იყო ალბათ სხვა კულინარიულ შოუებსაც შემოგთავაზებს ალიონა. კი ბატონო, და ეს სკოლა როდის გაიხსნება? ეს არის რეალურად ქეთევან კავკასიის გვერდზე დევს ინფორმაცია ალიონას შესახებ და ასევე მას
რომელსაც აქვს Facebook ჯგუფი და კარგი იქნება რომ თუ თვალსადევნებ და პირდაპირ გადახვალთ მის Facebook ჯგუფზე. ეს იქნება ძირითადად შაბათკვირას workshop-ების, master-class-ების სტილის show-ები. აი ბრენდინგის სახელწოდება ბიზნესის. ამაშიც თქვენ გაუწიეთ დახმარება კონსულტაციის სახით თუნდაც. კი, ეს ბიზნესის მხარდაჭერის ციკლი მოიცავს როგორც ბიზნეს წერის ტრეინინგებს, ასევე მხარდაჭერას უწევთ იმისთვის, რომ გადასახადო ვალდებულებებზე მიიღოთ ინფორმაცია და ბუღალტერიას სწორად აწარმოონ, ასევე იურიდიული კუთხით ვეხმარებით და რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც დაფინანსდება იდეა, შემდეგ უკვე ვეხმარებით ბრენდინგში, მარკეტინგში და ასე შემდეგ. და როგორია გზა თქვენამდე მოსასვლელად? თუნდაც ალიონას მაგალითზე რა კრიტერიუმების დაკმაყოფილება მოუწია მას და რო საბოლოოდ იყო დასტური აი გრანტის სახით. კონკრეტულად ეს პროექტი როგორც ახსენეთ უკრაინელი ტურისტების ხარდაჭერაზეა, შესაბამისად პირველი კრიტერიუმი არის ის, რომ უნდა იყოს უკრაინის მოქალაქე და აუცილებელია, რომ იყოს ომის დაწყების შემდეგ ჩამოსული საქართველოში. მეორე, რა თქმა უნდა, არის კარგი ბიზნეს იდეა, მე და მესამე მდგრადობა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მეკითხებით ჩვენ მათ გეგმების შესახებ. თუ აპირებენ მალე საქართველოს დატოვებას, შესაბამისად ჩვენც არ გვაქვს იმის განცდა და რწმენა, რომ ბიზნესი იქნება მდგრადი. ამიტომ ასეთ დამატებით კრიტერიუმად ესეც არის ჩართული. რო ხანგრძლივად გეგმავდნენ საქართველოში? კი, მინიმუმ ალბათ 1-2 წელი მაინც თუ აპირებენ საქართველოში დარჩენას, რომ ამ ხნის განმავლობაში ბიზნესმა შეძლოს ფუნქციონირება და ერთი ფინანსური შემოსავლის მოტანა ოჯახისთვის. კი ბატონო, როგორც ახსენეთ, ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი ბიზნესი, რომელსაც თქვენ დაუჭირეთ მხარი. სულ რამდენი ბიზნესია ასეთი, რომელიც თქვენი მხარდაჭერით დაიწყო ოპერირება და რა პერიოდის განმავლობაში? ჩვენ ეს პროგრამა რეალურად მხოლოდ ამ ზაფხულს დავიწყეთ, აგვისტოში გაუშვით ეს პროექტი და უკვე 20 როგორც გითხარით 35 ბიზნეს იდეა დავაფინანსეთ, მთლიანობაში 50-ზე მეტ იდეას დავუჭერთ მხარს. ეს არის მხოლოდ უკრაინული ტურისტების ხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში, თუმცა ქეას აქვს სხვა პროექტები, რომელიც საქართველოს მოქალაქეებზე სხვა პროექტებზეც ვისაუბრებთ აუცილებლად, მაგრამ აქვე უნდა დავაზუსტოთ, რა ინვესტიცია განხორციელდა ამ პროექტების მხარდასაჭერად, უკვე განხორციელებულ პროექტებს გულისხმობ. მთლიანობაში უკვე, როგორც ვიცი, 400,000 ლარის ინვესტიცია ჩაიდო და კიდე 300,000 ლარის ინვესტირება მოხდება მომდევნო თვეების განმავლობაში. 700,000-მდე იქნება მთლიანი უშუალოდ, რაც ბიზნესზე და აპლიკანტებზე მიდის, თუმცა ამას რა თქმა უნდა ემატება კიდევ სხვა დამატებითი მხარდაჭერის სერვისები, რომელსაც კიდევ სხვა ფინანსური ღირებულება აქვს, როგორც გითხარით, მარკეტინგის სერვისები, ბიზნესის წერისტების ტრენინგი და ასე შემდეგ. ან თქვენ თავადაც უზრუნველყოფთ მათ, ასე ვთქვათ, გადამზადებას, ცოდნის, განათლების მიღებას და ასე შემდეგ ბიზნესის მიმართულებით, ხო? არა მხოლოდ ოპერირებაში მხარდაჭერას, არამედ კი, იმიტომ რომ ბიზნესის იდეა, ანუ ბიზნესი არ არის მხოლოდ კარგი იდეა, ხო? ჭირდება მე უკვე გავყვე მთელი ციკლის განმავლობაში გავუწიო, სადაც შეფერხდება და ბარიერებს წააწყდება. ეს იქნება იურიდიული მხარე, ლეგალური ბარიერები თუ სხვა. ამაში დავეხმაროთ მაქსიმალურად. ეს ბიზნესები ძირითადად თბილისშია, რეგიონებში შეიძლება რომ მოვიკითხოთ და აი როგორი არის ასე ვთქვათ მათი მიმართულებები? თუ არის ვთქვათ ერთ კონკრეტულ მიმართულებაზე თუ ხართ ორიენტირებული, თუ დივერსიფიცირებულია და ნებისმიერ ბიზნეს ხარს უჭერთ? ჩვენ არ განსაზღვრავთ, არ გვაქვს ესეთი მკაცრად გამოცხადებული შეზღუდვები, რაც შეეხება გეოგრაფიულ არეალს, ძირითადად არის ქალაქები, იმიტომ რომ ეკონომიკური აქტივობა მაღალია ქალაქებში, ბათუმი, თბილისი და ქუთაისი, თუმცა გვაქვს მთელი საქართველოს მასშტაბით, ასევე გვაქვს ბოლნისში, უჯარმაში არის მაგალითად ერთ-ერთი ფერმა, სწორედ სათბური. ვაინ გავიგე უკვე. სათბური, სადაც ეგზოტიკური ხილი მოყავს ერთ-ერთ უკრაინელ ქალბატონს. აჰა, კი ბატონო, ანუ რეგიონებიც გაქვთ უკვე საკმაოდ დათვისებული. თუ გაქვთ გაწერილი გეგმა, კიდევ რამდენი პროექტი უნდა დაფინანსდეს უახლოეს მომავალში, ან ჯამურად დაახლოებით და საგრანტო თანხაც თუა გამოყოფილი, ასე ვთქვათ, ჯამური სახით? კი, რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, კიდე დარჩენილი არის საგრანტო თანხა ასათვისებელი და სულ მინიმუმ
ჩვენი გადმოსახედიდან იქნება ალბათ 15-20 ბიზნესი, დაახლოებით 15-20 ბიზნესი დაფინანსდება, გააჩნია რა იქნება მოთხოვნილი თანხა. თანხა რამდენია ასეთვისებანი? მთლიანობაში არის 700,000, 400,000 უკვე დააფინანსა და 300,000 ლარის ინვესტიცია. ანუ 300,000 ლარით კიდე დაახლოებით 20-მდე ბიზნესი უნდა დაფინანსდეს თქვენი მხარდაჭერით. ძალიან კარგი. რიცხვებია, ნამდვილად დადასტურებს იმ შედეგს პრინციპში, რასაც დებთ და ასე ვთქვათ, იდეის საწყის ეტაპზევე ხდება დაფინანსება, ამასვე დავასუსტებ. როდესაც ვთქვათ, შემოდია, რომ აი ამის იდეა მაქვს. თუ აუცილებელია ბიზნეს გეგმა წარმოგიდგინოთ. ეს არის ჩვეულებრივი კონკურსი, ისევე როგორც სხვა ბიზნეს აპლიკანტებისთვის, სხვა პროექტების ფარგლებში, ეს არის საკმაოდ შეჯიბრობითობაზე დაფუძნებული კონკურსი. მაგალითისთვის, რო გითხრათ, ახლა ტრენინგს გადის 80-ზე მეტი მონაწილე და დაფინანსდება 15-დან 20-მდე ბიზნეს ინიციატივა. ამიტომ ეს შერჩევა ხდება კარგად წარმოდგენილი ბიზნეს გეგმის საფუძველზე და იმ კრიტერიუმის საფუძველზე, რაც ახსენე უკვე. თქვენ პრინციპში, როგორც ვიცი, მუდმივად ადევნებთ თვალყურს მათ განვითარებას, პერსპექტივებს და გამოწვევებს ასევე და აი ახლა ამაზე რომ კონცენტრირდეთ, რა არის ის მთავარი გამოწვევები, რასაც უკრაინული ბიზნესები აწყდებიან საქართველოში? და რა საფრთხეებია, რა რისკები და ასე შემდეგ ბიზნესის ოპერირების დაწყების შემდეგ? როგორც აღნიშნე, ჯერ კიდევ საწყის ეტაპზე, მხოლოდ აგვისტოში დავიწყეთ მათი დაფინანსება და ალბათ კიდევ გარკვეული დრო არის გასასვლელი იმისთვის, რომ მოვახდინოთ აი ამ ბარიერების პროგრამა ანალიზი, თუმცა ერთი შეხედვით, რასაც ვუყურებთ, ეს არის იურიდიულ საკითხების არცოცნა, იქ ჭირდებათ კონტრაქტების გაფორმება, ეს იქნება ქირავნობის ხელშეკრულება თუ სხვა მსგავსი. აი ამ ხრივას ეხმარებით. ერთი ის, რომ ენა არიციან, მეორე არიციან მის მიმართონ, მესამე არიციან კარგად უნდა გაერკვნენ, ხო, ანუ კონტრაქტის წაკითხვასაც ჭირდება სპეციალიზებული ცოდნა. მეორე, რა თქმა უნდა, არის საგადასახადო საკითხები, ბუღალტერია, სრულიად ახალ გარემოში და ახალ კონტექსტში მუშაობა და ბუნებრივია, რომ ქართველმა მეწარმეებმაც არიციან კარგად კარგად რა საგადასახადო ვალდებულებები და წარმოიდგინეთ სრულიად ახალ ქვეყანაში ბიზნესის დაწყება კიდე რამდენად რთული შეიძლება აღმოჩნდეს. რა თქმა უნდა, მესამე არის ეს უკვე ენობრივი ბარიერი. ერთი მხრივ როდა იპოვოთ, თქვა, დაასაქმო ქართულენოვანი და მასთან როგორც დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის კომუნიკაცია შეიძლება იყოს პრობლემა, მაგრამ მეორე მხრივ კიდე უფრო რთული არის უკვე უშუალოდ მომხარებელს ეურთიერთო ქართულ ენაზე, რა თქმა უნდა, ეს რთული იქნება უკრაინელებისთვის. თუმცა ისინი ძირითადად მაინც იყენებენ რუსულ ენას საკომუნიკაციოდ, ერთი მხრივ იმიტომაც, რომ უმეტესი მათგანი არის აღმოსავლეთ უკრაინიდან და ისინი კარგად ფლობენ რუსულ ენას უკრაინის გარდა. კი ბატონო, და ის თუ მოგმართავენ ხოლმე რაღაც თუნდაც აი ამ პრობლემებით, რასაც აწყდებიან? კი, რა თქმა უნდა, ქია ეხმარება სწორედ როგორც საგადასახადო საკითხების მოგვარებაში და კომუნიკაციაში და იმისთვის, რომ გამართულად მუშაობდეს ბიზნესი და მეორე მხრივ იურიდიული საკითხების გადაწყვეტაში. ეს იქნება კონტრაქტების გაფორმება, გადახედვა, ეს იქნება ტვირთის განბაჟება თუ საგადასახადოსთან ურთიერთობა ამ საკითხების მოგვარებაშიც ეხმარება. აი როგორი არის ქართველების და უკრაინელების კოლაბორაცია? აი ეს ბიზნესები, ვინც ასე ვთქვათ, ოპერირებს ვენ ქართულ ბაზარზე, ნუ თავისთავად ჭირდებათ კადრი. და ეს კადრი შეიძლება იყოს, ნუ ნაწილი, რა თქმა უნდა, უკრაინელი, მაგრამ ნაწილი, რა თქმა უნდა, ქართველიც, ხო? აი ეს თანხვედრა როგორ ხდება დამსაქმებელს და დასაქმებულს შორის? სიმართლე გითხრათ, ჩვენ ასე დეტალებში აღარ ჩავდივართ და აღარ ვერავით. ეს არის მათი დამოუკიდებელი ბიზნესი, ისინი მართავენ ამ ბიზნესს და ძირითადად აქაც აქვთ ძალიან კარგი კომუნა, ერთმანეთში არიან კარგად დაკავშირებული და საერთო ქსელების საშუალებით პოულობენ იმ ადამიანს, ვინც ჭირდებათ. აი ბიზნეს, ასე იგი, ამ ბიზნესებს აქვთ თვითონვე კომუნიკაციის ქსელი? კი, შესანიშნავად ახერხებენ ქართველებთან კომუნიკაციას. ერთ-ერთი მაგალითი თუნდაც მაწვის ბიზნესი დაიწყო ქართველი ტექნოლოგის და უკრაინელი ბიზნეს ვუმენის კოლაბორაციით, ასე ვთქვათ. ეს იყო, უბრალოდ ერთად მუშაობდნენ ერთ-ერთ რესტორანში და იქ გაიცნეს და შემდეგ ეს კონტაქტები გამოიყენეს უკვე სხვა ბიზნესის დასაწყებად.
კი ბატონო, ქია კავკასიას სხვა პროექტებზეც გადავიდეთ აუცილებლად. რა მიმართულებით ხართ ახლა ორიენტირებული გარდა უკრაინელების მხარდაჭერისა და რა არის ის თქვენი ძირითადი პროექტები, რომელსაც ახორციელებთ ახლა? როგორც გითხარი, სანამ გადაცემა დაიწყებოდა, ქია კავკასია უკვე 30 წელზე მეტია საქართველოშია და ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რა თქმა უნდა, არის ჰუმანიტარული დახმარების აღმოჩენა და ვიხსენებდი, რომ როგორ დაიწყო, ერთ-ერთი პირველი პროგრამა იყო სწორედ აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობის ხარდაჭერა, საკვებით, ჰუმანიტარული ტურტი და ასე შემდეგ. და დღემდე მუშაობენ ქიაში ადამიანები, რომლებიც ურთულეს მოლაპარაკებებს აწარმოებდნენ მაშინ აფრასიძეებთან და სხვა კრიმინალურ ავტორიტეტებთან იმისთვის, რომ ჰუმანიტარული ტურტი უსაფრთხოდ გაშეეტანა სვანეთში, მაშინ როდესაც სხვა ორგანიზაციები ვერ ბედავდნენ შესვლას გასაგები მიზეზების გამო, იმ მაღალი კრიმინალური დონის გამო. და ესეთი მსგავსი ჰუმანიტარული პროფილი დღემდე აქვს და ინარჩუნებს, ასევე 2008 წლის დრუატელს კონფლიქტი დაზარალებულ მოსახლეობასაც დავეხმარე და წინაკვირას ერთ-ერთი ჩვენი თანამშრომელი იხსენებდა მაშინ, როდესაც ადამიანები, ზოგიერთი ადამიანი ტოვებდა საზღვარს იმ ხუთდღიანი ომის დროს, ქიას თანამშრომლები უკვე რეალურად ომის დაწყებიდან მეორე, მესამე დღეს ბორჯომში და ახალციხეში მისიათ იღებდნენ პროდუქტს და საკვებს იმისთვის, რომ მიეწოდებინათ და დახმარებოდნენ დევნილებს. და ასეთი ისტორიები აქვს ქიას უამრავი. ახლაც გვაქვს ჰუმანიტარული დახმარების პროგრამა ყარაბაღიდან დევნილ სომხებს ვეხმარებით უკვე რეალურად სომხეთში. თუმცა ჰუმანიტარული პროფილის გარდა გვაქვს სხვა უფრო პროგრამული მიმართულებები, უფრო გრძელვადიან განვითარებაზე ფოკუსირებული პროგრამები, როგორც არის ქალების ეკონომიკური გაძლიერება, ასევე გარემოს დაცვითი პროგრამები და სოფლად განვითარების ხელშეწყობა და სოფლად კეთილდღეობის უზრუნველყოფა სხვადასხვა ეკონომიკური განვითარების პროგრამებით. აი, რა არის ის მთავარი გამოწვევები, პრობლემები, დავარქვათ თუნდაც, რასაც აწყდებიან ადამიანები აქ ბიზნესის დაწყების კუთხით, რადგან ქალებზე გაქვთ უბრალოდ ამ კუთხით ვისაუბროთ, იმიტომ რომ მათ ხელშეწყობ პროგრამებსაც ახორციელებს. აი, რა სირთულეებს უკავშირდება ეს ყველაფერი? ეს იმდენად ფართო თემა, ალბათ მივიღებდი სიამოვნებით მოწვევას კიდევ ერთ გადაცემაში, რომ ეს თემა კიდევ უფრო ღრმად გავშალოთ. ერთ-ერთი მთავარი ქალების ეკონომიკური ჩართულობის კუთხით არის ის, რომ მათი ჩართულობა არის ძალიან დაბალი. 45% მონაწილეობს ქალების ეკონომიკაში და რეალურად არის დასაქმებული. და ეს გავლენას ახდენს მთლიანად ეკონომიკის განვითარებაზე და როგორც მსოფლიო ბანკმა წინაკვლევაში აღნიშნა, 11%-ით ამცირებს GDP-ს რეალურად. ჩვენი GDP უნდა იყოს 11%-ით მეტი იმ შემთხვევაში, თუ ქალები შეძლებენ, რომ იმუშაონ და შექმნან ეკონომიკური დოვლათი. რა შეეხება ქალ მეწარმეებს და მათ ბარიერებს, ერთ-ერთი მიზეზი, რა თქმა უნდა, არის თვითონ მათი ეგრეთ წოდებული უნარები და აგენტობა და სურვილი და მოტივაცია, რომ დაიწყონ ბიზნესი, სოციალური ნორმების და საზოგადოებაში გაბატონებული ნორმების და სხვა შეზღუდვების გამო მათ არც აქვთ იმის რწმენა, რომ შეუძლია თვითონ რამის გაკეთება. ჯერ აქედან იწყება მთავარი ცვლილება. შემდეგ, რა თქმა უნდა, ხელშეწყობი გარემო ის, რომ ცუნდოდეს ბიზნესის დაწყება, არ ფლობს ქონებას, შესაბამისად არ შეუძლია უკვე ფინანსების მოძიება. ჩვენ რაც დავი ნახეთ, არის ის, რომ ძირითადად მაინც სამეზობლოდან და სანათესაოდან ახდენენ პირველადი კაპიტალის მოძიებას ქალები და ხო, როგორც აღნიშნე, ქალების ხელმისაწვდომობა ფინანსებზე არის დღემდე დაბალი. და საინტერესო ის არის, რომ აი მხოლოდ მე მგონი ყველაზე დაბალია თუ არ ვწდები სამხრეთ კავკასიაში ქალების მიერ მართული ბიზნესების პროცენტი. მხოლოდ 8% არის ბიზნესების მართული ქალების მიერ საქართველოში. ეს არის, წარმოიდგინეთ, რამდენად დაბალი ციფრია და მაშინ, როდესაც ძალიან ბევრი რამე შეუძლია ქალებს და პოტენციალი აქვთ ყოველ შემთხვევაში და მზაობა, იმიტომ რომ რაც დავინახეთ ქალი მართვის ადავებში, ყველა არის ძალიან წარმატებული უკვე შემდგარი პროექტი და ნამდვილად არის უნარი ძალისხმევა იმის, რომ მეტი ქალი იყოს, ასე ვთქვათ, მართველ პოზიციაზე. და რა აფერხებს ამას? რა არის ის მთავარი, რაზეც ვისაუბრებთ გარდა ამისა? აი, სოციალური გარემო, თუნდაც სახელმწიფოს ხელშეწყობა, აი ამ პრობლემების გადაჭრის თვალსაზრისით, რამდენად მნიშვნელოვანია?
რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნე, ერთი მხრივ გარემო პირობების გაუმჯობესება მნიშვნელოვანია და მათ შორის სახელმწიფო პროგრამები, თუმცა ერთ-ერთი, რაც მენიშნა და ამას წინათ წავაწყდი კვლევას, არის რომ აგროკრედიტების პროგრამა, მიუხედავად იმისა, რომ კვოტები იყო გათვალისწინებული ქალებისთვის, რეალურად ეს კვოტები მოიხსნა, იმიტომ რომ ქალებმა ვერ შეძლეს იაფი აგროკრედიტების პროგრამის სარგებლობა. და ამას აქვს სანამ იქამდე მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო შეიძლება აქვს სურვილი, რომ დაეხმაროს ქალებს, თუ თქვათ იქვე თემის დონეზე არ მოგვარდა პრობლემები, მათ შორის საზოგადოებრივი ნორმების ცვლილება არ მოხდა და ქალის წახალისება არ მოხდა, მათ შორის არ მოხდა მემკვიდრეობის კუთხით ცვლილება, რომ ქალებსაც გადაეცეთ მემკვიდრეობის გარკვეული ნაწილი, ფლობდნენ და შეძლონ უკვე დამოუკიდებლად ბიზნესის დაწყება, ასევე არ მოხდა საშინაო შრომის განაწილება, იმიტომ რომ ვიცით, რომ საშინაო შრომა ჯერ კიდევ ითვლება ქალების მთავარ მოვალეობად და ამის გამო ქალებს აღარ ჩებათ დრო, ეგრეთ წოდებული დროის სიღარიბი აქვთ და სწორედ ამიტომაც უკვე ვეღარ ახერხებენ სხვა ან სამუშაოს დაწყებას, ან თუნდაც ბიზნესის დაწყებას. ეს არის ჯერ კიდევ წარმოიდგინე, ეს არის მიკროდონეზე პრობლემები. სანამ ეს მიკროდონეზე პრობლემები არ აღმოიფხვრება და თემის დონეზე, მანამდე ჩვენ ვერ შეხვდებით იმ ქალებს, რომელსაც ჩვენ შეხვდებით თბილისში, რომლებსაც უკვე აქვთ უკვე მოტივაცია და სურვილი რომ დაიწყონ. იქამდე რომ მივიდნენ კიდე ერთი ნახტომის გადა კიდე ანუ დიდი ნაბიჯის გადადგმა უწევს ძალიან ბევრ ქალს, რომელთანაც ჩვენ ვმუშაობთ რეგიონებში. ეს პრობლემა ძირითადად ეხება რეგიონებს თუ თბილი დედაქალაქშიც არის გამოკვეთილი მსგავსი გამოწვევები? ქე არ მუშაობს იმდენად აქტიურად თბილისში. ქეა მუშაობს ძირითადად სოფლად და ჩვენ უფრო კონტექსტის ცოდნა, უფრო სოფლად გაგვაჩნია და მაინც ფიქრობთ, რომ სოფლად უფრო, რა თქმა უნდა, სოფლად უფრო არის ცხოვრებ ქალ მეწარმეებს აქვთ ძირითადად უფრო მეტად არის გამოკვეთილი, თუმცა ის სოციალური ნორმები, რაც შეეხება იმას, რომ თქვათ ქალს არაძლევენ მემკვიდრეობას და კაცზე გადადის, ეს მე მგონი საყოველთაოა და ესეთი ურბანული და სოფლად განაწილება და ეს განსხვავებები დიდად არ იკვეთება. ეს პრობლემა რჩება პრობლემად, რომ რასაც პრინციპში ყველა ხალხს უსვამს. აი ეს მთავარი პრობლემები, რაც თქვენ ახსენეთ და თქვენ როგორ გესახებათ ამ პრობლემების აღმოფხვრის გზა? საიდან უნდა დავიწყოთ? პირველი ნაბიჯები სად უნდა გადავდგათ? მე მგონი ის, რომ ყველანი პატარ-პატარა ნაბიჯებს ვდგავთ იმისათვის, ვერც ქეა შეძლებს გარღვევის მოხდენას და ვერც ლიკა შეძლებს მხოლოდ, მაგრამ ის თუნდაც ის, რასაც ახლა თქვენ აკეთებთ თქვენი გადაცემით, ხო, პატარ-პატარა წარმატებულ ქალების ისტორიებს აზიარებთ, ეს ერთი მხრივ პატარ იმოტივაციას აძლევს უკვე სხვა ქალებს იმისთვის, რომ მათაც გადადგან პატარ-პატარა ნაბიჯები და ყველა მერდროულად, ეს იქნება მიკროდონეზე, სოფლის დონეზე თუ სამეზობლოს დონეზე, ქალების ლიდერობა გავაძლიეროთ. და ერთ-ერთი და თქვენი წვლილი არის ამაში ძალიან დიდი. ჩვენი წვლილიც არის და ალბათ ყველა წვლილია, ალბათ ის, რომ რასაც ვაკეთებთ ჩვენი ყოველდღიური საქმიანობით, როდესაც მაგალითს ვაძლევთ, შეიძლება გადაულახავ ბარიერებს, პატარ-პატარა ბარიერებს ვამსხვრებთ ჩვენ და გაუცნობიერებლად სხვა ქალებისთვის. ძალიან დიდი მადლობა, ქეთი. მადლობა, ლიკა. გადაცემაში სტუმრობისთვის და ასეთ საინტერესო თემებზე საუბრისთვის. ჩვენ კიდე მოვიკითხავთ ამბებს, იმიტომ რომ არითი ბიზნესი ელოდება თქვენს მხარდაჭერას და პრინციპში მოსაყოლი კიდევ ძალიან ბევრია. როგორც წიგან ახსენეთ, გაქვთ თემები, რომელზეც საუბარი კიდევ დიდხან შეიძლება და ამომწურავად მათ შორის. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ თქვენს და ქეა კავკასიას თავისთავად.